Телицлис განმავლობაში ათასობით მაყურებელი იბრძოდა იმისთვის, რომ მისი წიგნი ყოფილიყო პირველზე. დღეს ხმის მიცემა უკვე შეწყვეტილი. აღმოჩნდა, რომ 15 ვეცი სამარცხვინოდ მივეცი ხმა და აღმოჩნდა, რომ სრულიად არააზარტული ადამიანები. თომას მანს საქართველოში გაუმართლა, არ ვარ დარწმუნებული, რომ ბევრ ქვეყანაში მოხდებოდა ეს წიგნი 15-ში. სხვა ბრძოლა არ ყოფილიყო წიგნების ბრძოლის გარდა და სხვა დაპირისპირება. კვირას, საღამოს 9 საათზე. ნახეთ. პროექტის დაწყების დღიდან ბოლო მომენტამდე ლიდერობდა ერთი წიგნი. რამდენიმე თვეა უკვე მიმაჩნია, რომ მე თუ არა ღმერთო ჩემოერი ხმარი არ მაქვს, სხვა ვინ წარადგენს. ამ ხნის განმავლობაში ვიშრომე, ძალიან ბევრი ვინმე ავანცე და შედეგი გამოჩნდება. საბოლოო ჯამში ეს არის ყველაზე ძვირფასი ცხოვრებაში, რაც შეიძლება ადამიანს კონდეს რა. რომელი წიგნი აირჩია საქართველოს? ბევრ ადამიანს წააკითხა, გაახსენა, ან მოანდომა წაკითხა, ძალიან კარგი ტექსტების. მე შედეგი უკვე ვიცი. საქართველო იყოს ის ქვეყანა, სადაც წიგნი ყველაზე მეტად, ყველა სფეროზე მეტად, ყველა ნივთზე მეტად ეყვარებათ. და ეს არის დიდი ლიტერატურული მარათონის ფინალი პირველზე.